ვიტილიგო. ვიტილიგო, ჩემო კარგებო, მოგეხსენებათ, არის აუტოიმუნური დაავადება, რომელიც იწვევს კანის გარკვეულ უბნებზე პიგმენტაციის გაქრობას, ასე თქმულ დეპიგმენტაციას. მისი წარმოშობა ზუსტად არ არის დადგენილი, შესაბამისად არც მის მკურნალობაზე და დაუშვათ რაღაც განსაკუთრებულ მოვლაზე მე ამ ბლოგში არ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ჩემი ბლოგი არ არის სამედიცინო ბლოგი. ერთადერთი რა დაზუსტებით ვიცით, რომ რა თქმა უნდა ის უბნები და არა მარტო ის უბნები კანზე, სადაც არ არის დაუშვათ პიგმენტაციის საჭირო გამომუშავება, უნდა დავიცვათ ულტრაიისფერი სხივისაგან. როგორი ტიპის მზისდამცავი საშუალებები უნდა გამოვიყენოთ ჩვენ ამ დაავადების დროს? მე გირჩევთ, რომ აარჩიოთ SPF-ები, რომლებიც არის მგრძნობიარე კანისთვის, იმიტომ რომ მათი შემადგენლობა ყველაზე მეტად არის ადაპტირებული ასეთი ტიპის კანისთვის. ამიტომაც, ჩემო კარგებო, თუ თქვენ გაქვთ ეს პრობლემა კანზე, მაშინ აარჩიეთ SPF-ები, რომლებიც არის განკუთვნილი მგრძნობიარე კანისთვის. აბა, ჩემო კარგებო, როგორც ყოველთვის, საუკეთესო არჩევანს გისურვებთ.